დიდი მადლობა დროისთვის და ასევე მადლობა ჩვენს მსვენელებს, რომლებიც აქტიურად ესწრებიან ამ და სხვა საჯარო ლექციებს. უბრალოდ ყოველსა მინდა მივესალმო ჩვენს მსმენელებს და მიულოცო ხვალინდელი დღე ყველა ქართველისათვის, ვისთვისაც ძვირფასია ჩვენი სამშობლო, მნიშვნელოვანი თარიღია 25 მარტი. ისტორიულად კი 12 მარტი იყო 1917 წლის 12 მარტს, ჯერ ძველი სტილი იყო ამ დროისათვის, როდესაც სვეტიცხოველში საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა გამოცხადდა. დავიწყოთ იმით, რომ საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ერთ-ერთი უძველესი ეკლესია მახლობელ აღმოსავლეთში და საერთოდ მსოფლიოში. ქრისტიანობა საქართველოში პირველ საუკუნეში უქადაგებიათ ანდრია პირველწოდებულს და შიმონ კანელს. მართალი ამის შესახებ ჩვენ შედარებით გვიანდელი საისტორიო წყაროები გვაქვს მე-9 მე-10 საუკუნეებისა, მაგრამ მე-20 საუკუნის 40-60-იან წლებში, როდესაც მცხეთასა და მის შემოგარენში ტარდებოდა არქეოლოგიური გათხრები, ამ არქეოლოგიურმა გათხრებმა გამოავლინა პირველი მეორე საუკუნეების სამარხები, სადაც ადამიანები ქრისტიანული წესით იყვნენ დაკრძალული. ეს იმას ნიშნავდა, რომ მცხეთასა და მის შემოგარენში პირველ მეორე საუკუნეებში იყო უკვე ქრისტიანული თემები. მაგრამ ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება შედარებით გვიან ხდება და ამასთან დაკავშირებით მინდა ჩემო ძვირფასებო ერთი ჩემი დაკვირვება გაგიზიაროთ. დღეს მთელ მსოფლიოში სომხურმა პროპაგანდამ დააჯერა ლამის მთელი მსოფლიო, რომ სომხეთი არის პირველი ქრისტიანული ქვეყანა, სადაც ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად 301 წელს ოფიციალურად გამოცხადდა და თრდა სომეხთა მეფის დროს. და აი 2001 წელს მეც ვიყავი იმ დელეგაციაში საქართველოს საპატრიარქოდან წარგზავნილი, როდესაც სომხეთის სამოციქულო ეკლესია აღნიშნავდა სომხეთის გაქრისტიანების 1700 წლისთავს. მაგრამ მინდა ერთგვარი კორექტირება შევიტანო ამაში და გითხრათ. ნიზიბინის საზავო ხელშეკრულება დაიდო 298 წელს ირანსა და რომს შორის. ამ საზავო ხელშეკრულებით ირანმა აღიარა თავისი მარცხი და კავკასიის ქვეყნები, ქართლი, სომხეთი, ალბანეთი და ეგრისი გამოცხადდა რომის გავლენის სფეროთ. ნიზიბინის საზავო ხელშეკრულება დაიდო 30 წლის ვადით. და სწორედ ეს პერიოდი იქნა გამოყენებული რომისაგან შემდგომ, რათა კავკასიაში ქრისტიანობა გაევრცელებინა. მაგრამ თვითონ რომის იმპერიაში, რომელიც მერე შუაზე გაიყო და მე-4 საუკუნის 20-იანი წლებიდან აღმოსავლეთ რომის იმპერია ბიზანტია შეიქმნა, მხოლოდ 325 წელს იქნა ნიკეასა ეკლესიო კრება მოწვეული. მანამდე 313 წელს ქრისტიანობა შეწყნარებული იქნა. რომი თავის სამფლობელოდ თვლიდა კავკასიას. ჩვენ რო ვამბობთ ქართლში მირიან მეფეზე, ვამბობთ სომხეში თრდატ მეფეზე, ესენი რომისათვის იყვნენ ამ, ასე რომ ვთქვა, ტერიტორიების გამგებლები. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, თვითონ იმპერია, რომელიც ფლობს ამ ტერიტორიას, თუ თვითონ იმპერიაში არ იქნებოდა სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა, ის მისცემდა იმპერიის რომელიმე, ასე რომ ვთქვა, ქვეშემდგომს მისას, რომ იგი სახელმწიფო რელიგიად გამოეცხადებინა. ამდენად 301 წელი, რომელსაც სომხური ისტორიოგრაფია, საეკლესიო და საერო ისტორიოგრაფია აცხადებს, რომ ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების თარიღია, არასწორია. უფრო ზუსტი იქნება თუ ვიტყვით, რომ კავკასიაში
ქართლში, სომხეთში, ალბანეთსა და ეგრისში ქრისტიანობა ერთ დროს დაახლოებით მეოთხე საუკუნის 20-იან წლებში უნდა გამოცხადებულიყო. პროფესორი ანრი ბოგერაძე აზუსტებდა ამ თარიღს ივანე ჯავახიშვილისაგან განსხვავებით, თუ ივანე ჯავახიშვილი თვლიდა რომ ეს იყო დაახლოებით 337 წელი, პროფესორმა ანრი ბოგერაძემ დაზუსტებით, როცა დააზუსტა სხვადასხვა წყაროების ანალიზის საფუძველზე, გამოთქვა ასეთი ვარაუდი, რომ ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა 324-326 წლებს შორის. იმ ეტაპზე ჩვენ ეკლესიურად ვიყავით კონსტანტინოპოლ ანტიოქიის საპატრიარქოს იურისდიქციაში, ბიზანტიის იმპერია როდესაც შეიქმნა აღმოსავლეთ რომში, ფაქტიურად აღმოსავლეთ რომის იმპერიას დახვდა ანტიოქიის საპატრიარქო, ხოლო კონსტანტინე იმპერატორმა მეორე საპატრიარქო შექმნა კონსტანტინოპოლისა, რომელიც შემდეგ საუკუნეთა მანძილზე გაძლიერდა ისე, რომ მას მსოფლიო საპატრიარქო ეწოდა. და ამჯერად ჩვენთან, როდესაც ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა ამ დროს, ჩვენთან სასულიერო პირები ძირითადად მოდიოდნენ ანტიოქია კონსტანტინოპოლის საპატრიარქოების მეშვეობით, ანუ ბიზანტია ამ ორი საპატრიარქოს მეშვეობით ავრცელებდა ქრისტიანობას კავკასიაში. მეხუთე საუკუნეში, მეხუთე საუკუნის 80-იან წლებში, ვახტანგ გორგასალის დროს ქართლის ეკლესიამ მოიპოვა ავტოკეფალია. რასაკვირველია ის, რაც აღწერილია ჯუანშერიანის თხზულებაში, რომ თითქოს ვახტანგ გორგასალსა და მიქაელ მთავარეპისკოპოს შორის კონფლიქტი ეგზომ გამწვავდა, რომ მიქაელ მთავარეპისკოპოსმა კბილები ჩაანთრია მეფესო, შემდეგ მეფე მოითხოვა ბიზანტიის იმპერატორისაგან, რომ მთავარეპისკოპოსი მიქაელი გაეწვია და მის ნაცვლად კათალიკოსი გამოეგზავნათო. ეს არის ძალიან გულუბყვილო ვერსია. რასაკვირველია, მეფეს არანაირი ვალდებულება არ ჰქონდა, რომ მთავარეპისკოპოს ფეხზე მთხეოდა. და მეორეც, მთავარეპისკოპოსი როგორი თავხედიც არ უნდა ყოფილიყო, ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაბედავდა იმას, რომ მეფისთვის ასეთი შეურაცხყოფა მიეყენებინათ. ავტოკეფალია ასეთ მარტივ გათვლებზე არ იყო დამოკიდებული. ამას ჰქონდა ღრმა გეოპოლიტიკური ახსნა. კერძოდ ის, რომ ამ დროს ორი დიდი სახელმწიფო, ირანი და ბიზანტია, უპირისპირდებიან ერთმანეთს კავკასიაში და ირანი მხარს უჭერს ისეთ მიმდინარეობას ქრისტიანობისას, რომელიც ბიზანტიისაგან არ არის შეწყნარებული, ანუ ქალკედონიანულ ქრისტიანობას, რომელიც ქრისტეს როგორც ღვთაებრივ, ასევე ადამიანურ ბუნებას აღიარებდა. 451 წელს ქალკედონის კრებაზე რომ იქნა მიღებული. ხოლო რაც შეეხებოდა სომხურ ეკლესიას, სომხურ ეკლესია მხარს უჭერდა მონოფიზიტობას, ეფესოს საეკლესიო კრებაზე მიღებულ დოგმას და ბიზანტიის საწინააღმდეგო და ქრისტიანობაში რო არემდარება შეეტანა, ირანმა სწორედ მონოფიზიტებს დაუჭირა მხარი თავის სამფლობელოებში. და ასეთ ვითარებაში, როცა სომხური ეკლესია ირანის პოლიტიკის მთავარ საყრდენად იქცა კავკასიაში, ბიზანტიელებს გაუჭირდებოდათ იქიდან ემართათ პროცესები, ამიტომ მიიღეს მათ გადაწყვეტილება ქართლის ეკლესიის დამოუკიდებლობის შესახებ და ქართლის კათალიკო, ქართლში მთავარეპისკოპოსობის ნაცვლად კათალიკოსობის დაწესების შესახებ. აი, მეხუთე საუკუნის 80-იანი წლებიდან მე-11 საუკუნის დასაწყისამდე ქართლის ეკლესიას სათავეში ედგა ქართლის კათალიკოზი. ხოლო მე-11 საუკუნის დასაწყისში, როცა საქართველო გაერთიანდა პოლიტიკურად, ეკლესიურადაც დასავლეთ საქართველოს, ანუ აფხაზთა საკათალიკოსო, რომელიც მე-9 საუკუნის დასაწყისში შეიქმნა და მცხეთის საკათალიკოსოს გაერთიანების შედეგად მივიღეთ საქართველოს საპატრიარქო და საქართველოს ეკლესიის საჭედპყრობელს კათალიკოზის ნაცვლად ეწოდა სრულიად საქართველოს კათალიკოზ პატრიარქი. სომხეთში პირიქით არის. სომხეთში პატრიარქი უფრო დაბალი რანგია ეკლესიის მეთაურისა, ხოლო კათალიკოსი უფრო მაღალი რანგი. დღეს მაგალითად ეჩმიაწინის ყოველთა სომეხთა უმაღლესი პატრიარქ კათალიკოზი ასე იწოდება. ხოლო ჩვენთან პირიქითა, ჩვენთან
პირველ ეტაპზე არის კათალიკოზი, ხოლო მე-11 საუკუნიდან უკვე კათალიკოზი პატრიარქი სრულიად საქართველოსა. პირველად ამ ტიტულს ატარებდა იოანე კათალიკოსი, რომლის შესახებაც ჩვენ არანაირი ცნობები ერთი ნიკორწმინდის მონასტრის ნიკორწმინდის წარწერა არის თუ სამხრეთ საქართველოში ახლა ზუსტად ვერ ვიხსენებ ვალერი სილოგავამ გაშიფრა ეს წარწერა, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ უკვე ამის შემდეგ გვყავს ცხეთის სვეტიცხოვლის აღმშენებელი სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი მელქისედეკ პირველი და აქედან მოყოლებული მე-15 საუკუნის 70-იან წლებამდე არის ერთიანი ეკლესია, ერთიანი ქვეყანა. მე-15 საუკუნის 70-იან 80-იან წლებში საქართველო დაიშალა სამ სამეფოდ: ქართლის, კახეთისა და იმერეთის სამეფოები, ერთ სამთავროდ სამცხე საათაბაგო და ამ დროს მოხდა ეკლესიური რღვევაც. კერძოდ დასავლეთ საქართველოს ერისმთავრებმა ცაიშელ ბედიელი ეპისკოპოს იოაკიმე ლიხთიმერეთისა და აფხაზთა კათალიკოს პატრიარქად აკურთხეს და ამ საქმეში მათ დაიხმარეს იერუსალიმ ანტიოქიის პატრიარქი მიხეილი, რომელმაც აკურთხა რა იოაკიმე შეიმუშავა საგანგებო დოკუმენტი, რომელსაც ეწოდებოდა ცნებაის საშულოი და ამ დოკუმენტის თანახმად ესე იგი გამართლებული იყო დასავლეთ საქართველოს ეკლესიური გამოყოფა აღმოსავლეთ საქართველოსაგან. აქედან მოყოლებული ფაქტიურად დასავლეთ საქართველოს ეკლესიის მეთაურები, ესე იგი ლიხთიმერეთისა და აფხაზთა კათალიკოს პატრიარქები მე-16 საუკუნემდე ბიჭვინთაში ისხდნენ, ხოლო მე-16 საუკუნიდან უკვე გელათში მე-19 საუკუნის 20-იან წლებამდე. რაც შეეხებოდა აღმოსავლეთ საქართველოს ეკლესიის საჭედპროფილს, ეწოდებოდა სრულიად საქართველოს კათალიკოზ პატრიარქი და მათი რეზიდენცია კათედრა იყო რასაკვირველია სვეტიცხოველში და ასე გრძელდებოდა 1811 წლამდე. მე-19 საუკუნის დასაწყისში რუსეთმა დაარღვია გეორგიევსკის ტრაქტატის პირობები, გაუქმა ჯერთ ქართლ-კახეთის, ხოლო შემდეგ იმერეთის სამეფო და ამის პარალელურად რუსეთის საიმპერატორო ხელისუფლებას განზრახული ჰქონდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმებაც. საგანგებოდ ამისთვის მათ შეიმუშავეს ასე როგორც რეორგანიზაციის პროექტი. ამ პროექტის განხილვის შემდეგ, როცა უთანხმოება წარმოიშვა ეკლესიაში, კათალიკოზ პატრიარქი უწმიდეს და უნეტარესი ანტონ მეორე ერეკლე მეფის შვილი გაიწვიეს ვითომც ამ საკითხების განსახილველად პეტერბურგში, მაგრამ ეს სინამდვილეში ნიშნავდა იმას, რომ მას აღარ მისცეს საქართველოში დაბრუნების უფლება. იგი დასახლდა ნიჟნი-ნოვგოროდში, დიდი პენსიას დაუნიშნა ალექსანდრე პირველმა, ხოლო 1811 წელს მან გამოსცა ბრძანებულება, რომლის თანახმადაც გაუქმდა კათალიკოს პატრიარქის თანამდებობა აღმოსავლეთ საქართველოში და მის ნაცვლად ეკლესიას სათავეში ჩაუდგა ეგზარქოსი. პირველი ეგზარქოსი იყო ვარლამ ერისთავი, ეროვნებით ქართველი, 1817 წლამდე, ხოლო 1817 წლიდან 1917 წლამდე უკვე რუსი ეგზარქოსები განაღებდნენ საქართველოს ეკლესიას. ვარლამ ერისთავი, როდესაც აქ ჩაუდგა ეკლესიას სათავეში, ის რუსეთის სინოდს დაქვემდებარებული იყო და რუსეთის სინოდის მითითებებს ასრულებდა, ხოლო შემდგომ ეს დაგრძელდა ასე. რაც შეეხება დასავლეთ საქართველოში, დასავლეთ საქართველოში 1795 წლის შემდეგ ახალი კათალიკოს პატრიარქი აღარ აურჩევიათ. 1795 წელს იმერთა მეფე სოლომონ მეორისაგან დიპლომატიურ მისიით გაგზავნილი, რუსეთში გაგზავნილი კათალიკოს პატრიარქი მაქსიმე აბაშიძე კიევში გარდაიცვალა და ამის შემდეგ სოლომონ მეორის ბრძანებით ლიხთიმერეთსა და აფხაზთა საკათალიკოსოს სათავეში ედგა ადგილის მცველი, ანუ მოსაყდრე დოსითეოს ქუთათელი, მიტროპოლიტი დოსითეოს წერეთელი და ასევე დიდი გავლენის სარგებლობდა დასავლეთ საქართველოში ექვთიმე შარვაშიძე გენათელი. ეს ორი დიდი საეკლესიო მოღვაწე ფაქტიურად წარმართავდნენ დასავლეთ საქართველოს ეკლესიის საქმიანობას. მაგრამ უკვე 1814 წელს
იმპერატორს უკვე ბრძანება ჰქონდა გამოცემული დასავლეთ საქართველოს ეკლესიის გაუქმებისა და სინოდზე დაქვემდებარების შესახებ, ეგზარქოსისათვის დაქვემდებარების შესახებ. თუმცა იმ ეტაპზე ვარლამ ერისთავის დროს ეს ვერ განხორციელდა. შემდეგ, როდესაც თეოფილაქტე რუსანოვი დაინიშნა ახალ ეგზარქოსად 1817 წელს, ეგზარქოსმა თეოფილაქტემ გაგზავნა საგანგებო კომისია, თვითონაც ჩავიდა იმერეთში, რომ აფხაზთა საკათალიკოსოს ქონება რა ქონებას ფლობდა, რომ აღეწერა ეს ყველაფერი. ამას მოყვა დიდი საეკლესიო ამბოხი, რომელიც 1819 წლებში მიმდინარეობდა დასავლეთ საქართველოში. ხელისუფლებამ, საოკუპაციო ხელისუფლებამ ამ ამბოხების მეთაურებად გამოაცხადა დოსითეოს კუთათელი და ექვთიმე გენათელი, რომელიც დააპატიმრა. დოსითეოსი მოკლეს მათ სურამსა და გორშორის სადღაც ამ გზაზე, მაგრამ მისი ნეშტი მალულად წაასვენეს და ანანურის მიდამოებში დაკრძალეს. დღეს ანანურის ეკლესიაში არის დოსითეოს ქუთათელის სიმბოლური საფლავი. ისე ნამდვილი საფლავი მისი დაკარგულია. რაც შეეხება ექვთიმე შარვაშიძეს, იგი წაიყვანეს როგორც დატყვევებული პეტერბურგში, რომ იმპერატორისათვის მიეგვარათ, მიამბოხე მღვდელმთავარი. გზაში კი მას ეუბნებოდნენ, რომ თუ იგი მოინანიებდა თავის ამ ქმედებებს, მაშინ მას იმპერატორი აპატიებდა ყველაფერს, მაგრამ ექვთიმე გენათელმა მტკიცედ განაცხადა, რომ მას მოსანანიებელი არაფერი არ ჰქონდა, ხოლო როგორც გადმოგვცემს ტიხონისადმი გაგზავნილ ეპისტოლეში კათალიკოს პატრიარქი ლეონიდე, მას რაღაც წყაროები ჰქონდა ალბათ, როცა ამას წერდა. ექვთიმე გენათელმა იმპერატორს ახალი დროის ნერონი უწოდაო და განრისხებულმა იმპერატორმა იგი გადაასახლა პეტერბურგის მახლობლად სვირის მონასტერში, სადაც გარდაიცვალა 1827 წელს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ექვთიმე გენათელის ნეშტი 2005 წელს ჩამოასვენეს საქართველოში და საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდმა მიიღო განჩინება დოსითეოს ქუთათელი და ექვთიმე გენათელი წმინდანთა დასში შეირაცხნენ. ახლა რაც შეეხება მოვლენების შემდგომ განვითარებას, მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში, როდესაც ქართული სამეფო სამთავროები გაუქმდა 1802 წლიდან 1850-იან წლებამდე, ცეცხლის ალში იყო გახვეული ფაქტიურად საქართველო. მაგალითად, 1802 წლის აჯანყება კახეთისა, 1804 წლის აჯანყება მთიულეთისა, 1812 წლის აჯანყება ისევ კახეთისა, 1819-20 წლების იმერეთის საეკლესიო ამბოხი, 1822 წლის შეთქმულება, 1851 წლის გურიის აჯანყება, 1857 წლის სამეგრელოს აჯანყება. მაგრამ ამ ყველაფრის პარალელურად, ეს მაინც საერო გამოსულები იყო, აი ეკლესიისათვის, აი ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმების გამო ასეთი მძაფრი პროტესტი არ ყოფილა. არადა გასაპროტესტებელი ბევრი რამ იყო. კერძოდ ის, რომ გაუქმდა ფაქტიურად ქართული წირვა-ლოცვა დიდ საკათედრო ტაძრებში, დიდ ქალაქებში, სამონ მონასტრები ფაქტიურად გადავიდა რუსი ბერების ხელში და ქართული ტიპიკონები მოსპობილი იქნა. ამოღებული იქნა იმ წმინდანთა ხსენება, რომელიც საქართველოს ეკლესიის მიერ ტრადიციული იყო. და ერთი სიტყვით, ყველაფერი კეთდებოდა იმისათვის, რომ აი ეს ქართული, რაც იყო ჩვენ ეკლესიაში საუკუნების მანძილზე, ეს ყველაფერი დავიწყებას მისცემოდა. და ამისათვის ყველაფერს აკეთებდნენ რუსი ეგზარქოსები. უფრო მეტის, მაგალითად მე-19 საუკუნის 30-იან წლებში, როდესაც იმპერატორ ნიკოლოს პირველს უნდა ემოგზაურა საქართველოში, მაშინ იყო ასეთი ეგზარქოსი ევგენი ბაჟანოვი, რომლის განკარგულებითაც სვეტიცხოველი, ალავერდი, სამთავისი და კიდევ რამდენიმე მონასტერი ამ უნიკალური ფრესკებით რომ იყო დახუნძლული, კირით შეათეთრებინეს სანიტარულ ჰიგიენური ნორმების დაცვის საბაბით. აი ესეთი ბარბაროსობა ჩაიდინეს. ამას ემატებოდა ეკლესიებიდან ძვირფასი ხატების, ძვირფასი სამკაულების,
ძვირფასი სასულიერო აი ბარძი ფეშუმები, მიტრები და ეს რაც იყო ოქროსი და ვერცხლის ამეების გამოტანა და ამეების ასე რომ ვთქვა დატაცება და ამ ყველაფერს ეგზარქოსებიც ხელს უწყობდნენ. თქვენ შეიძლება ხელოვნების მუზეუმის ოქროს ფონდში ხართ ნამყოფი და ნახავდით ხახულის უნიკალური ხატი რომ არის ხახულის ღვთისმშობლის ხატი, მარტო თავი და ხელები აქვს ღვთისმშობლისა. დანარჩენი მინანქარი დაამტრიეს აი ამ 19 საუკუნის 60-70-იან წლებში და კოლექციონერი იყო ბოტკინი, იმან გაიტანა და ახლა ეს მინანქრის ეს ნაწილი არის ნიუ-იორკის მეტროპოლიტენის მუზეუმში დაცული. ან გავიხსენოთ თუნდაც ასეთი რამ, რომ ქუთაისში ფაქტიურად იყო ასეთი ლევაშოვი გუბერნატორი და ამ ლევაშოვმა გელათიდან გაიტანა ზვირფასი ბაჯაღლ ოქროთი მოჭედილი და აი ბრილიანტის ფერებით მოჭედილი სახარება, მან ქართული კითხვა არ იცოდა საერთოდ და ორი კვირის მერე დააბრუნა მდარე ვერცხლით მოჭედილი სახარება. მინას გაუბედავდა ფაქტიურად მას და ასე ხდებოდა დატაცება ჩვენი ეკლესია მონასტრებიდან ძვირფასეულობისა ის რაც საუკუნეთა მანძილზე შეუქმნია ჩვენ ხალხს. 19 საუკუნის მეორე ნახევარში, როდესაც სამოღვაწეო ასპარეზზე გამოვიდნენ თერგდალეუნი ილია ჭავჭავაძის ხელმძღვანელობით, ერთ-ერთი უპირველესი ამოცანა იყო მათ წინაშე, რომ ბრძოლა ღირსებისათვის, ანუ დამპყრობელი ყოველთვის ცდილობს, რომ დაპყრობილ ხალხს წაართვას ღირსების გზნობა და უღირსებო ხალხს კი არასოდეს თავისუფლებისათვის ბრძოლის სურვილი არ ექნებათ და აი ამ ღირსებისათვის ბრძოლა გახდა ერთ-ერთი უპირველესი ამოცანა თერგდალეულებისა და ღირსებისათვის ბრძოლას ფაქტიურად აი ამ დროშას რომელიც ილია ჭავჭავაძემ აფრიალა ეწერა მამული ენა სარწმუნოება და აქ ამ მოძრაობაში ერთი სხრივ იყო საერო ქართული დაწესებულებების შექმნის და საერო ქართული ასე რომ ვთქვა აზროვნების მომწიფების თავარი ამოცანა, ანუ ქართველი ხალხი რომ მოწყვეტილი იყო თავის ისტორიულ ფესვებს რომ დაბრუნებოდა და მეორე მხრივ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბრძოლა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღსადგენად და ამ მოძრაობაში საერო ახალგაზრდებთან და მოწინავე საზოგადოებასთან ერთად აქტიურად ჩაერთო სასულიერო წოდება და სწორედ დღეს უნდა გავიხსენოთ ჩვენ ის დიდი წინაპრები კირიონ საძაგლიშვილი, ლეონიდა ოქროპირიძე, კალისტრატე ცინცაძე, ამბროსი ხელაია, ნიკიტა თალაკვაძე, კორნელი კეკელიძე, ქრისტეფორე ციცქიშვილი და მრავალი სხვანი, რომელთაც დაიწყეს უკვე წერილების გამოქვეყნება ქართულ და რუსულ ენაზე, რომ საქართველოს ეკლესიას აქვს უკანონოდ გაუქმებული ავტოკეფალია, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა იბრძოლოთ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღსადგენად. საერო სფეროში ილია ჭავჭავაძის მიერ ასე რომ ვთქვა, უდიდესი საქმე გაკეთდა იმით, რომ 19 საუკუნის 90-იან წლებში უკვე ერის საუკეთესო ნაწილი მომართულია ჩვენი ქვეყნის კულტურულ ნაციონალური და შემდეგ უკვე სრული დამოუკიდებლობისაც აზროვნება ასეთი მოდის. ხოლო ამას მერე უკვე დიდი საფრთხე შეუქმნა მესამე დასელებმა, რომელიც 1892 წელს პირველად შეიკრიბნენ ყირილაში ეგნატე ნინოშვილის ბინაზე, სადაც მათ გამოაცხადეს, რომ ამიერიდან ჩვენ არ ვივლით ილია ჭავჭავაძის გზით, თერგდალეულების გზით. ილია ჭავჭავაძის მთავარი მიზანია რა? მამული ენა სარწმუნოება. ჩვენი მთავარი მიზანია პროლეტარებო ყველა ქვეყნისა შეერთდით. აი ამაცე იყო, რომ აკაკი წერეთელმა თავის დროზე დაწერა ასეთი ლექსი: ჩემი ჭმუნვა, ის არ მაშინებს და არ მაწუხებს, გარს რომ მტრები შემოგხვევია, გარეშე მტრებთან დავადა ბრძოლა, იმალ თავითვე ქართველ ჩვევია, ის უფლო კლავს და ის მაშინებს,
ძველი ანდერძი რომ გავიწყდება და ეროვნული ქართული ციხე შეუგნებლობით შიგნიფეთ ხდება. ტერიძახის ვინ გაიგონა ეხლანდელ დროში ეროვნებაო, მხოლოდ ერთი ამუშად საკითხი გულდაიბეჭდეთ მარქსის ცნებაო, ამას ჩვენ გვირჩევს და თავისათვის სულ სხვანაირად გაიყურება, ცდილობს კისერი მოგვატეხინოს და თავის ერს ემსახურება. ჩვენ ქართველებს კი მეცნიერების უკანასკნელი სიტყვა გონიათ და მიაჩნიათ ჭეშმარიტებად, რაც კაჭკაჭი ვიდგა უგონიათ, ყველა მათგანი სიტყვით ბულბული, საქმით იგივე დიმოშინია, სიტყვა სხვა არის, საქმე კი სულ სხვა, სხვა უდეთ გულში მათ დაფარული, ხრიკია მხოლოდ პოლიტიკური ძმობაერთობა დასიხარული. აი ასევე იყო, რომ აკაკი წერეთელი ამ ადამიანებს ფარისევლებს და გაუტანლებს უწოდებდა. გახსოვთ ალბათ ვიღაცას არ შეიძლება რომ არ ქონდეთ წაკითხული აკაკი წერეთლის ეს ცნობილი ლექსი: ფარისეველო, გაუტანელო სხვასთან, თამხრელო, შინ ორმოს მხრელო, ნაგვისა მყრელო, შეჭრელო, გველო, რამ შეგაძულა თქვი საქართველო. აი ეს ხალხი იყვნენ ეს მესამე დასელები, რომელთაც ფაქტიურად ილია ჭავჭავაძე სიცოცხლეს გამოასალმეს და აი ეს პოლიტიკური მიმართულება, რომელიც განუხრელად მიდიოდა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის მოთხოვნით გზაზე, ცოტა ხნით შეფერხდა. რა შეეხება მეორე მიმართულებას, რომელიც მე-19 საუკუნის 60-70-იან წლებში უკავშირდებოდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას, ამ მიმართულებით სასულიერო პირებს ერთი წუთითაც არ შეუწყვეტიათ თავიანთი საქმიანობა და თავიანთი ძალისხმევა. ამის გამოხატულება იყო ის, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში 1905 წელს უკვე თბილისში ვერის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესიის ეზოში, ახლანდელი ჭადრაკის სასახლე, სადაც არის იმ მიდამოებში, მოიწვიეს ქართველი სამღვდელოების საგანგებო კრება. მაგრამ ამ კრების იდეას ეწინააღმდეგებოდა საქართველოს ეგზარქოსი პლატონ ნემაპატიეთ ალექსიოპოცკი, რომელმაც, როდესაც შეატყობინა პოლიციამ, რომ ასეთი შეკრება უნდა გაიმართოს, მან დეპეშები დაგზავნა რკინიგზის სადგურის უფროსების სახელზე, რომ არ გაეყიდათ არც ერთი ბილეთი სასულიერო პირზე და თუ ვინმე სასულიერო პირი ავიდოდა მატარებელში, პოლიციის ძალით ისინი ძირს ჩამოესვათ და არ გამოესვათ თბილისში. მაგრამ მათ ეს ვერ მოახერხეს, თბილისში 400-ზე მეტი ქართველი სასულიერო პირი სამღვდელოება შეიკრიბა და ამ საერთო შეკრებას ხელმძღვანელობდა დეკანოზი ქრისტეფორე ციცქიშვილი და ამ შეკრებაზე მიღებული იქნა პეტიცია, რომელსაც ამ სასულიერო პირებმა ხელი მოაწერეს. პეტიცია უნდა გაგზავნილიყო იმპერატორ ნიკოლოზ მეორის სახელზე, სადაც ქართველი სამღვდელოება მოითხოვდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას. ამ შეკრებას წინ უძღოდა 4 ქართველი მღვდელმთავრის: ეპისკოპოსების კირიონის, ლეონიდეს, პეტრე კონჭოშვილის და ასევე ექვთიმე ელიაშვილის წერილი იმპერატორის სახელზე, რომელიც ასევე მოითხოვდნენ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხის განხილვას. ამ სამღვდელოებამ პეტიციაზე ხელი რომ მოაწერა და ეს დოკუმენტი შექმნა, შემდეგ საზოგადოების ყურადღების მიპყრობის მიზნით გამოვიდა მაშინდელი გოლოვინის გამზირზე, ახლანდელ რუსთაველზე, ხატებით, ჯვრებით, საეკლესიო დროშებით და გალობით გაემართა მეფის ნაცვლის სასახლისაკენ, სადაც ახლანდელი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეა. იქ იჯდა ორი კვირის ჩამოსული იყო ახალი მთავარი მართებელი ვორონცოვ დაშკოვი და მისთვის უნდა გადაეცათ ეს პეტიცია, მაგრამ ინიციატივა ხელში აიღო საქართველოს ეგზარქოსმა ალექსიოპოცკიმ, რომელმაც დაავალა პოლიცმეისტერს, თბილისის პოლიციის უფროსს, რომ მათრახებით დაერბიათ სამღვდელოება, რომელიც მიემართებოდა მთავარმართებლის სასახლისაკენ. და მართლაც ახლანდელი ოპერის თეატრისა და აი ესე რომ ვთქვა ცისფერი გალერეას მიდამოებში დაერივნენ სასულიერო პირებს, თავზე დაამტრიეს ეს ჯვარხატები, შემოახიეს ეს დროშები, საეკლესიო დროშები და ეს იმდენად დიდი მხეცობა და ბარბაროსობა იყო, რომ ამას მოხვა ძალიან მძიმე, ასე რომ ვთქვათ, გამოხმაურება თვითონ რუსეთის იმპერიაში და უცხოეთიდანაც და ამის შემდეგ იძულებული გახდა რუსეთის იმპერატორი
ნიკოლოზ მეორე, რომ აი ქუჩიდან ეს მოძრაობა რომ გადაეტანა კაბინეტებში საგანგებოდ პეტერბურგში მოეწვია სინოდის წინარეს ხდომა და ამ სინოდის წინარეს ხდომაზე გაწვეული იქნნენ ეპისკოპოსები კირიონი, ლეონიდე, ასევე იქ მონაწილეობას იღებდნენ ალექსანდრე ცაგარელი პროფესორი, ალექსანდრე ხახანაშვილი, ნიკო მარი, ივანე ჯავახიშვილი, ზურა ბავალიშვილი, ლუარსა ბანდრონიკაშვილი და მთელი 6 თვე მიმდინარეობდა ეს ხდომები, ერთ ხარეზე იყო რუსეთის სინოდის წევრები, საეკლესიო ისტორიისა და საეკლესიო სამართლის სპეციალისტები, მეორე ხარეზე ქართველი ავტოკეფალისტები. რა საკვირველია, რუსეთის ხელისუფლებას არ ქონდა განზრახული, რომ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის საკითხი სერიოზულად განეხილა, მაგრამ დრო რომ გაეწელა ამისთვის ხდებოდეს, მათ ასევე ნახეს ერთი ქართველი რენეგატი მღვდელმთავარი დიმიტრი აბაშიძე იყო ასეთი, რომელმაც იქ ასეთი რამ თქვა, რომ დაიჭირეთ კირიონი და ლეონიდე და საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია აღარავის არ გაახსენდება, ეგენი არიან, რომლებიც აბუმტებენ ხალხს რუსეთის იმპერიის წინააღმდეგო. მართლაც დაიხურა ეს შეკრება, აი ესე რომ არანაირი გადაწყვეტილება არ მიუღიათ და ამის შემდგომ დაიწყო იმ ავტოკეფალისტების დევნა შევიწრება. სტარაერუსაში გადაასახლეს არქიმანდრიტი ამბროსი ხელაია, სანაქსარის უდაბნოში გადაასახლეს და ეპისკოპოსის ხარისხი ჩამოართეს კირიონ საძაგლიშვილს, მაგრამ მიუხედავად დანარჩენების ასეთ დევნისა, ისინი არ გატყდნენ, სულიერად მკიცედ დარჩნენ და ბოლომდე შეინარჩუნეს თავიანთი, ასე რომ ვთქვათ, სულისკვეთება. გადასახლებაში ყოფნის დროს დაწერა კირიონმა თავისი შესანიშნავი სამეცნიერო ნაშრომი საქართველოს კულტურული როლი რუსეთის ისტორიაში. ის იქიდან წერილებს უგზავნიდა ხოლმე დეკანოზ იოსებ ჩიჯავაძეს, სადაც აღწერდა იმ ურთულეს პირობებს, რომელ პირობებშიც მას უხდებოდა ცხოვრება. სხვათა შორის მას გამოესარჩლა კათოლიკე ქართველი მღვდელი მიხეილ თამარაშვილი, რომელმაც 1810 წელს გამოაქვეყნა ფრანგულ ენაზე საქართველოს ეკლესიის ისტორია და ევროპის აი ამ ფრანგულენოვან მკითხველს გააცნო ის ბრძოლა, რომელიც მიმდინარეობდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის აღსადგენად და ამიტომ როგორ დევნიდნენ ეპისკოპოს კირიონს. ასევე მარჯორი და ოლივერ უორდროპები გამოესარცნენ. აკაკი წერეთელს განზრახული ჰქონდა იმპერატორთან მისვლა, რათა კირიონის საკითხი გადაწყვეტილიყო, ხოლო ბელგიის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ ჟორჟ ლორენმა საგანგებოდ მიმართა რუსეთის სახელმწიფო საბჭოს ყოფილ თავმჯდომარეს ხომიაკოს, რომელიც აქ ადამიანის უფლებების დაცვაზე იყო პასუხისმგებელი, რომ დაეცვათ კირიონი ამ უსამართლო დევნა შევიწროებისაგან. მაგრამ ეს რასაკვირველია, შედეგს არ გამოიღებდა ტოტალიტარულ სახელმწიფოში, როდის იყო რომ დემოკრატიული პრინციპები გადიოდა და როდის იყო რომ დემოკრატიულ, ასე რომ ვთქვათ, ღირებულებებს პატივს სცემდნენ, მით უმეტეს როცა საუბარია რუსეთის იმპერიაზე. მაგრამ 1814-18 წლებში რუსეთი პირველი მსოფლიო ომის მონაწილეა, ასე რომ ვთქვათ, და პირველ მსოფლიო ომში რუსეთის სახელმწიფო ძალიან დიდი განსაცდელების წინაშე დადგა. ერთი ის, რომ ეკონომიკური, პოლიტიკური და სოციალური პრობლემები თითქმის გადაუჭრელი იყო და ამან კიდე უფრო გაართულა მდგომარეობა და ასეთ ვითარებაში ნიკოლოზ მეორემ მიიღო გადაწყვეტილება 1917 წლის 25 თებერვალს გადამდგარიყო ტახტიდან და შეიქმნა დროებითი მთავრობა როძიანკოს ხელმძღვანელობით. მერე ეს როძიანკოს მთავრობა შეიცვალა ლვოვის მთავრობით. შემდგომ კიდევ ესე სულ სამთავრობო კრიზისები არის და ურთულესი ვითარებაა და ეს მომენტი ყველაზე კარგად გამოიყენეს ქართველმა ავტოკეფალისტებმა, ვინც აქ დარჩენილი იყო. შეიკრიბნენ ისინი სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში 1917 წლის 12 ძველი სტილით 12 ახალი სტილით 25 დეკემბერს, ესა მარტს, და აი ამ შეკრების მიზანი ასე გამოაცხადეს, რომ უნდა ჩატარებულიყო დიდი წირვა რუსეთის იმპერიაში მშვიდობის შესანარჩუნებლად
და ამ წირვაზე იწევდნენ საზოგადოების წარმომადგენლებს. სინამდვილეში კი აქ იყო აქ მიიღეს გადაწყვეტილება, როდესაც წირვის დროს განიცადეს დროს აი 12 საათისათვის, რომ გამოვიდნენ ამბიოზე, გურია ოდიშის ეპისკოპოსმა ლეონიდემ წაიკითხა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენის აქტი და ამას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა და აი ამ გადაწყვეტილებას მაშინდელი აი საზოგადოება განსაკუთრებული პატივისცემით და სიხარულით შეეგება. ერთი წამით თუ შეიძლება? ამას განსაკუთრებული სიხარულით შეეგება საზოგადოება. კირიონმა და ამბროსიმ ვერ მოასწრეს ჩამოსვლა ამ დროს საქართველოში, მაგრამ დეპეშით, ასე რომ ვთქვათ, სოლიდარობა გამოუცხადეს ავტოკეფალისტებს, შეიქმნა საქართველოს ეკლესიის დროებითი მართველობა და ამ დროებით მართველობაში შედიოდნენ როგორც საერო, ასევე სასულიერო პირები და დროებითი მართველობის თავმჯდომარეობა ერგო გურია ოდიშის ეპისკოპოს ლეონიდე ოქროპირიძეს და დროებითმა მართველობამ 1917 წლის 13 მარტს ინახულა ამიერკავკასიაში საერო ხელისუფლების წარმომადგენლები. კერძოდ, აი ამ დროს ამ საერო ხელისუფლებას წარმოადგენდა, ესე იგი, ხარლამიანცი იყო ასეთი დეპუტატი და აი ამ ოზაკომის წევრი ასე ეწოდებოდა ამიერკავკასიის აი ამ საგანგებო მართველობას. და იქ ქართველიც იყო კიტა აბაშიძეც, მაგრამ იმ მომენტში ის არისო და ეს ხარლამიანცი იყო და მან როცა უთხრეს დროებითი მართველობის სახელით მიტროპოლიტესა ეპისკოპოსმა ლეონიდემ და ანტონ გიორგაძემ რომ გუშინ ცხეთაში ჩვენ გამოაცხადეთ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალი აღდგენილად, უპასუხა რომ დროებითი თავრობა უარყოფითად აფასებს თქვენს ამ მოქმედებას, ვინაიდან ეს ბევრ არევ-დარევას გამოიწვევს კავკასიაშიო. დაბრუნდნენ დროებითი მართველობის სახელით მოსულ მისულები ლეონიდე და ეპისკოპოსი ანტონ გიორგაძე და საგანგებოს ხდომაზე მიიღეს საპროტესტო წერილი ოზაკომის სახელზე, რომელშიც დაგმეს მათი ასეთი უპატივცემულობა ქართველი ხალხის ნების მიმართ. 1917 წლის 14 მარტს ეპისკოპოსები ლეონიდე და ანტონ გიორგაძე გამოცხადდნენ ეგზარქოსის სასახლეში, ახლანდელი საპატრიარქოს, სადაც არის იქ იყო ეგზარქოსის სასახლე, მეორე სართულზე იჯდა სწორედ ეგზარქოსი და გამოცხადდნენ ამ ეგზარქოს პლატონ რაჟდესტვენსკისთან და მოახსენეს, რომ ცხეთაში 12 მარტს მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე იგი გადაყენებული იყო საქართველოს ეგზარქოსის თანამდებობიდან და ამიერიდან საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საეკლესიოს მართვა გამგეობა გადადიოდა საქართველოს ეკლესიის დროებითი მართველობის ხელში და ეგზარქოსმაო მოგვისმინაო ლეონიდე ბძანებდა კათალიკოს პატრიარქი მერე მოგვისმინაო ყურადღებითო და გითხრაო რომ კიდევ 4 ეპისკოპოსი და იმათმა გადამაყენეთო მე ამ ყველაფერსო ვაცნობებ ტელეგრამით დეპეშით ესე იგი პეტროგრადის მთავრობასო რასაც ისინი გადაწყვეტენ მეც ისე მოვიქცევი ზალა თორემ ქალაქი რუსი ჯარისკაცებით არის გადაჭედილი ერთი თუ ვიყვირე რომ მიშველეთ ყველანი ჩემ ხარეზე დადგივენდო მართლაც ამ დროს პირველ მსოფლიო ომში კავკასიის ფრონტიდან წამოსული ჯარისკაცების დიდი ნაწილი რუსი ჯარისკაცები სწორედ თბილისში დაძრწოდა და ამას შეძლო მართლაც ძალიან დიდი არევ-დარევა გამოეწვია მაგრამ ავტოკეფალისტებმა დროებითი მართლობის სახელით შეკრებილმა ავტოკეფალისტებმა აი ფილიგრანულად იარეს თუ შეიძლება ასე ითქვას და საერო ხელისუფლებას არ მისცეს საშუალება რომ დაერბიათ ეს ავტოკეფალიური მოძრაობა და დაეუქმებინათ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენის აქტი. დროებითი მთავრობა პეტერბურგიდან იძულებული გახდა დეპეშა გამოეგზავნა დროებითი მმართველის
ეპისკოპოს ლეონიდეს სახელზე, სადაც ისინი ულოცავდნენ ქართველ ხალხს ავტოკეფალიის აღდგენას, მაგრამ ამავე დროს ეუბნებოდნენ, რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ეროვნულ ავტოკეფალიას დაუჭერთ ხალხს. ეროვნული ავტოკეფალია მართლმადიდებელ ეკლესიათა შორის არასდროს ტერიტორიული ავტოკეფალია არც პრინციპი ასეთია და ბუნებრივია ჩვენთვის მიუღებელი იყოს. ამიტომ იყო რომ დროებითმა მთავრობამ აქ საგანგებოდ გამოაგზავნა პეტერბურგის უნივერსიტეტის პროფესორი, ეს იყო ვლადიმერ ბენეშევიჩი, რომელსაც თანაც მოლაპარაკებას აწარმოებდნენ დეკანოზები კორნელი კეკელიძე, შემდგომ ცნობილი აკადემიკოსი და ნიკიტა თალაკვაძე, მაგრამ ამ მოლაპარაკების დროს გაირკვა, რომ ბენეშევიჩ სიმართლე კი არ აინტერესებდა, ობიექტურობა კი არ აინტერესებდა. ის გამოხატავდა რუსეთის სინოდის აქ მყოფი ეგზარქოს ყოფილის გადაყენებული ეგზარქოს პლატონისა და რუსეთის დროებითი მთავრობის პოზიციებს და უგულებელყოფდა ქართველი ხალხის, ასე რომ ვთქვათ, სამართლიან მოთხოვნებს. ამიტომ ბენეშევიჩთან მოლაპარაკებებს თავი დაანებეს ქართველმა ავტოკეფალისტებმა და 1917 წლის 9 ივნის აქედან წავიდა დელეგაცია პეტროგრადში. დელეგაციას ხელმძღვანელობდა ეპისკოპოსი ანტონ გიორგაძე. დელეგაციის შემადგენლობაში შედიოდნენ არქიმანდრიტი ამბროსი ხელაია და დეკანოზი კალისტრატე ცინცაძე. როდესაც ისინი პეტროგრადში ჩავიდნენ, ეხა წარმოიდგინეთ, იქ ურთულესი მდგომარეობა, მთავრობა ხან ერთი მოდის, ხან მეორე მოდის, არის ორ ხელისუფლებიანო, ერთის მხრივ დროებითი მთავრობა ლვოვის მეტაურობით, მეორეს მხრივ მუშათა და დარიკასა დეპუტატების საბჭოები, რომლის თავმჯდომარე იყო კარლო ჩხეიძე. მიუხედავად იმისა, რომ სოციალ-დემოკრატების ეს ფრთა მე რო მენშევიკებს უწოდებდით ჩვენ, ესენი ათეისტები იყვნენ, მათ ძალიან ყურადღებით მოუსმინეს ქართველ ავტოკეფალისტებს და მოახერხეს ის, რომ შეეხვედრებინათ დროებითი მთავრობის მეტაურთან, აგრეთვე სარწმუნოების მინისტრ კოტლიარსკისთან და აი ამ მოლაპარაკებების დროს ჩხეიძეც, კარლო ჩხეიძეც, ირაკლი წერეთელიც და სხვა ქართველებს გელოვანი იყო კიდევ, ესენი ძალიან ცდილობდნენ, რომ დაეცვათ საქართველოს ეკლესიის ინტერესები. აი მაგალითად, რუსეთის მთავრობა აცხადებდა, რომ ცხეთაში დაიდესო ქართველი კათალიკოსიო, ხოლო თბილისში იქნებაო ეგზარქოსი, კავკასიის ეგზარქოსი იქნება, რაზედაც ქართველები დასაკვირველი არ თანხმდებოდნენ და იყო ძალიან დიდი შეუსაბამობა. მაგრამ საბოლოოდ ამათ მოახერხეს მაინც, რომ დაამტკიცებინეს დროებითი მთავრობას საქართველოს ეკლესიის უფლებრივი მდგომარეობა რუსეთის იმპერიაში ასეთი დოკუმენტი. თუმცა მათ ეს მაინც არ მიჩნიეს საკმარისად, დაბრუნდნენ აქ და ჩაერთვნენ უკვე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პირველი საეკლესიო კრების მოსამზადებელ სამუშაოებში. პირველი საეკლესიო კრება კი გაიხსნა 1917 წლის 8 სექტემბერს და ეს მოხდა სიონის საკათედრო ტაძარში და მის ეზოში. ამ საეკლესიო კრებას 458 დელეგატი ესწრებოდა. ამ საეკლესიო კრებაზე გამოიჩინეს ახალი საეპისკოპოსო კანდიდატები და ამტკიცეს 11 ეპარქია. ამის გარდა მათ ამ საეკლესიო კრებაზე დაამტკიცეს საქართველოს ეკლესიის მართვაგამგეობის დებულება, ხოლო 17 სექტემბერს მოხდა კათალიკოს პატრიარქის არჩევნები. 11 ხმით აჯობა ეპისკოპოსმა კირიონმა ლეონიდეს და იგი გახდა სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი და მცხეთის მთავარეპისკოპოსი. ამ მართვაგამგეობის დებულების თანახმად შეიქმნა, ახლა რომ სინოდს ვეძახით, მაშინ საკათალიკოზო საბჭო, საკათალიკოზო საბჭოს თემები მიმართებოდა კვირაში ერთხელ და იხილავდნენ ყველა მნიშვნელოვან საკითხებს, რაც ეკლესიასთან იყო დაკავშირებული. ხოლო საკათალიკოზო საბჭოს პარალელურად ფუნქციონირებდა საკათალიკოზო სასამართლოც, სადაც იყვნენ როგორც სასულიერო, ასევე საერო პირები მიწვეული და ეკლესიის წიაღში წარმოშობილ ყველა დარღვევებს და პრობლემებს საკათალიკოზო სასამართლო იხილავდა. 1 ოქტომბერს, მაშინ ძველი სტილით, ხოლო ახლა უკვე ასე რომ ვთქვათ, 14 ოქტომბერს მოხდა სვეტიცხოველში, სვეტიცხოვლობას კათალიკოს პატრიარქის ინტრონიზაცია, კურთხევა კირიონ მეორისა და აი ამით
დასრულდა ეს ერთი პროცესი, თუ შეიძლება ასე ითქვა. ახალმა პატრიარქმა საგანგებო ეპისტოლეებით მიმართა მართლმადიდებელ და არამართლმადიდებელ ეკლესიების მეთაურებს და მოითხოვა საქართველოს ეკლესიის აღიარება, ავტოკეფალიის აღიარება. ასევე მიმართა მან, როგორც გითხარით, რომის კათოლიკური ეკლესიის მეთაურს და ყოველთა სომეხთა პატრიარქ კათალიკოს გეორგ მეხუთეს. რაოდენ პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს, არც ერთი ეკლესია არ გამოხმაურებია კათალიკოს პატრიარქ კირიონ მეორის ამ მიმართვას ეპისტოლებს. ერთადერთი გამოეხმაურა სომხური მონოფიზიტური ეკლესია მისმა პატრიარქ კათალიკოსმა გეორგ მეხუთე ტფილელმა, ასე იწოდებოდა იგი, რომელიც თურმე თბილისიდან იყო წარმოშობით და დამთავრებული ჰქონდა ნერსესიანთა სემინარია. ახლა რომ კავკასიის ბიზნეს სკოლა იმ შენობაში იყო ის ნერსესიანთა სემინარია, და იმან დეპეშაზე უპასუხა და დაწერა, გილოცავთ ავტოკეფალიის აღდგენას, უფლებამოსილები არიან ჩვენი ეპისკოპოსები ხორენი და ხითარი, დაესწრონ თქვენს აღსაზრდელებას. ის ხორენი მერე პატრიარქი გახდა, კათალიკოსის გახდა სომხეთში. და ამის გარდა არაფერი, არავითარი გამოხმაურება არ იყო. პირველად, ასე რომ ვთქვათ, როცა იმედი ქონდა ჩვენებს, რომ შეიძლება პატრიარქ ტიხონს რაღაცა სინოდისაგან განსხვავებული პოზიცია ქონოდა და პირიქით პატრიარქმა ტიხონმა მრისხანე წერილი გამოგზავნა ჩვენი ეკლესიის იერარქების წინააღმდეგ და მოსთხოვა მათ, რომ უარეყოთ ცხეთაში მიღებული გადაწყვეტილება, რასაც პუნქტობრივად პასუხი გასცეს ქართველმა სასულიერო იერარქმა. ლეონიდეს პასუხი არის პატრიარქ ტიხონისადმი, სადაც განიხილა თითოეული ეს დებულება მისი და რასაკვირველია უსაფუძვლოდ მიიჩნია მისი ბრალდებები. საქართველოს ეკლესიის ტერიტორიული ავტოკეფალია რუსეთის ეკლესიამ აღიარა მხოლოდ 1953 წლის 31 ოქტომბერს. ამას წმინდა პოლიტიკური ხასიათი ჰქონდა, იოსებ სტალინმა აიძულა რუსეთის ეკლესიის მეშვეულები ეს გადაწყვეტილება მიეღო, თინაიდან სტალინ სურდა, რომ მსოფლიო მართლმადიდებლობის ცენტრი ყოფილიყო არა სტამბულში, კონსტანტინოპოლში, არამედ მოსკოვში, მაგრამ შემდეგ ჩაეშალა ეს მესამე რომის იდეა მას. რაც შეეხება ბერძნულ ეკლესიებს, ბერძნული ეკლესიები ჩვენი ეკლესიის ისტორიულ ავტოკეფალიას არ აღიარებდნენ და მისმა უწმიდესობამ და უნეტარესობამ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ ძალიან ბევრი რამ გააკეთა, ჯერ როგორც შემოქმედება ეპისკოპოსმა 1963 წლიდან, შემდეგ როცა ჩხუმაფხაზეთის ეპარქიის მმართველი და საგარეო განყოფილების თავმჯდომარე იყო 67 წლიდან, 1967 წლიდან, ხოლო 1977 წლიდან როგორც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. და მისი ეს, ასე რომ ვთქვათ, დაჟინებული მცდელობა, რომ ეღიარებინა მართლმადიდებელ ეკლესიათა უმრავლესობა საქართველოს ეკლესიის ისტორიული ავტოკეფალია, წარმატებით დაგვირგვინდა 1990 წლის 4 მარტს. მაშინ მართლმადიდებლობის ზეიმი დაემთხო მას, როდესაც კონსტანტინოპოლის პატრიარქმა, ყოვლად უწმიდესმა დიმიტრიოსმა ოფიციალურად აღიარა საქართველოს ეკლესიის ისტორიული ავტოკეფალია და ჩვენი როგორც საპატრიარქ კათალიკოს პატრიარქის, ასე რომ ვთქვათ, წოდება ჩვენი. და ეს ორი სიგელი, ორი დოკუმენტი საზეიმო ვითარებაში გადაეცა ჩვენი ეკლესიის საჭედრობებს კონსტანტინოპოლში. აი ეს არის ის, რაზედაც ჩვენ მოკლედ უნდა გვესაუბრა ჩემო ძვირფასეო. მე დავასრულე. ახლა უკვე შეგიძლიათ შეკითხვები დაშვით. ატნო სერგო, გამარჯობათ. როგორ ვძანდებით? ძალიან საინტერესო ლექცია იყო. თამარი ვარ, ალბათ გამიხსენებთ. თამარი? ჩვენი სტუდენტი ვიყავი ცნობილაძე. რომელ წლებში? 80-იანებში და მე პირველ სკოლაში თქვენ იყავით ჩემი პრაქტიკის ხელმძღვანელი. აი ხარ, სად ძანდებით ახლა? ახლა რუსთავში ვარ, სკოლა ლაზარეში.
ერთიებსაც კითხულობდით თუ გახსოვთ სულხან-საბაში. ო კი ბატონო და ისა რა ქვია ეს სკოლა საშუალო სკოლას? არა, კერძო სკოლაა კეთა. მაგრამ მე-12 კლასი ყავ. კი, კი, ჩვეულებრივად. ხო და აი ამ თქვენ სტუდენტებ მოსწავლებს უთხარით რომ ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი უნივერსიტეტი, სადაც არის კი სამართალი, ისტორია, ფილოლოგია, საერთაშორისო ურთიერთობანი და გამოუშვით ჩვენკენაც ეს კარგი სტუდენტი. ძალიან კარგი. 155-ია, დიახ. პირველ რიგში დიდი მადლობა საინტერესო ლექციისათვის, როგორც ყოველთვის და რა მაინტერესებს გეთაყვა? დიდი ხანია ეს კითხვა მქონდა და აი თქვენც ვიცი რომ ძალიან ღრმად ხართ ჩახედული ამ საკითხებში. როდესაც ბოტკინისა და ზვენიგოროდსკის იმაში მოხდა ეს ჩვენი არაჩვეულებრივი ხატები, დღეს თუ არის ამ პერიოდში, აი დაუშვათ ჩვენი ოქრომჭედლების ნიმუშები ჩვენი ეკლესიებიდან წაღებული რუსეთის. იცით რა შეასაქმე? ეს კოლექციები, ხო, შალვა მირანაშვილის წიგნი არის ასეთი საქართველოსთან სხვადასხვა დროს გატანილი განზეულობა და მისი დაბრუნება და ეგენი დაბრუნდა 20-იან წლებში დიდი ნაწილი, მაგრამ ძალიან ბევრი რამ დარჩა რუსეთში, რასაკვირველია, ერმიტაჟიც არის და რუსეთის ასე რომ ვთქვა, ზაგორსკშიც არის რაღაცები დაცული. Ну, სამწუხაროდ მე მუზეუმებიდან უკან დაბრუნება საკმაოდ რთული პროცესია, თუმცა машин гайდანეს ეს. ნაწილი რასაკვირველია, ნაწილი რასაკვირველია, როცა ექვთიმეთა ყაიშვილი იყო ლევილში, იქ ზვენიგოროდსკის კოლექციის ხატები და ისინი იქ იყო ბევრი რა. და მე დაბრუნდეს ექვთიმესთან ერთად. ექვთიმეს მიერ. დიახ, დიახ, დიახ. დიახ, ძალიან კარგი, მადლობა. დაიხარეთ. მადლობა. დიახ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო სერგო, ძალიან საინტერესო ლექციისთვის. მეგობრებო, თუ გაქვთ კითხვები, შეგიძლიათ დაუსვათ ბატონო სერგო, სანამ დავასრულოთ. აა, კითხვები არ ვიცით, მაგრამ მე პირადად მადლობას გადაობდი ბატონ სერგოს ასეთი საინტერესო. რომელი ბრანდებით უნდა მითხრათ თან? ნიკოლოზი ვარცკრიალაშვილი. სკრიალაშვილი ერთი მღვდელმთავარი იყო გობრონცკრიალაშვილი გორიდან. კი, თქვენ რომ წიგნი მაჩუქეთ კირიონ საძაგლიშვილის შესახებ მონასტერში. აა, შენ ნიკოლოზ აბარ ვერ ხედავ, რატო არ ხედავ? ჩავთავე ხლავე კამერას. ო, შენ ხო ჩემი ძველი მეგობარი ხარ, კაცო. დაიხარე. მონასტერში წავიკითხე მე თქვენი ეს ნაჩუქარი წიგნი და რა ვიცი, იმდენად დიდი შთაბეჭდილება და იმდენად აი როგორ თქვა, აი ერთ წაკითხვით რომ დაიზეპირებს ადამიანი ისეთ საინტერესო ეწერა და ისეთ საინტერესო ინფორმაციები, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემთვის და ეხლა ეს ლექცია მით უმეტეს დასტური იყო ამისა, რომ უფრო მეტი გავიგე კიდევ და რა მადლობელი ვარ თქვენი. და მადლობა ვინც მომწესდა. საღამოს ლექცია ცოტა რთულია და აი ლექცია უკეთესია დილით საერთოდ, მაგრამ რა ვქნათ ახლა? კი, არა უსის დილით. დილით. დაიხარეთ. დიახ. როგორ ახარ? შენ ხო კარგად ახარ? შენი საქმეები როგორ მიდის? უნივერსიტეტში ხო მშვიდობაა? კი, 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 მივდევ ლექციებს, რა ვიცი, ჩამოვედი მონასტრიდან, რომ მე თქვი დავიწყებდით უნივერსიტეტში. ხო, მაგრამ მე მგონი ახლა დასრულდება ონლაინი იმით იქნება ეს. კი, ონლაინი ვარ და რა ვიცი, ალბათ წავალ ისე ვიცი. რომ როდესაც უკვე წავა ეს პროცესები, ყველაფერი მე გელოდები, რომ ჩამოხვა ჩემთან. დაიხარე, აუცილებლად ვაპირებ ვინის ჩამოსვლას და აუცილებლად გნახავთ. კი ბატონო, კი ბატონო. დაიხარე. მადლობა ბატონო სერგო, მართლა ძალიან საინტერესო ლექციისთვის. ძალიან ბევრი ინფორმაციისთვის, რომელიც ზოგმა შეიძლება არის და ზოგმა მივიწყებულია და ძალიან მიხარია ხოლმე, როდესაც ყოფილ სტუდენტებს ესე უყვართ ხოლმე თავისი ლექტორები, იმიტომ რომ ანალოგიურად ვართ ჩვენ სამართლის მიმართულებით განწყობილი და განსაკუთრებით ეს
მოწონს თქვენს ასე ვთქვათ მაღალ პროფესიონალიზმზე და საოცარ ასე ვთქვათ ლექციებზე, რაც გაქვთ ჩატარებული. მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენეთ ბატონო სერგო, ძალიან დიდი ცუცია მონეთ თქვენი ლექციით. რომელი ხარ? რამასთან მიხარ? მადლობა. ხათუნა ვარ ბაღდაშვილი. აჰა. რომელ უნივერსიტეტში ხარ? სწავლობთ სადმე თუ? აი, აღარა ვარ სტუდენტი, მე დიდი ხანია დამთავრებული მაქვს, მაგრამ სიამოვნებით მესწრები ლექციებს ისტორიის. კარგი, ძალიან კარგი, გაიხარეთ, გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ლექციისთვის. გაიხარეთ, გაიხარეთ. კონი შეგვიძლია თამამად დასრულებისკენ წავიდეთ და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და გისურვებ წარმატებას. გაიხარეთ, წარმატებები თქვენ, გაიხარეთ, მშვიდობა მოგცა. კარგად ძანთ.